დიმიტრი გუგუაძე 10 წლის. სწავლობ 29 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთი და ხატვა. ფეხბურთზე ჯერ არ დავდივარ, მაგრამ ვაპირებ შესვლას. ახლა ვთამაშობ მეგობრებთან ერთად სტადიონზე. ვარ ძალიან კარგი მეკარე, მაგრამ მიყვარს გოლების გატანაც. ფეხბურთში ყველაზე რთულია მსრბილის დროს ფინტების გაკეთება. ყველაზე ადვილია პენალტის დარტყმა. მეკარეები იმიტომ გადაწყვეტენ, რომ მიყვარს დარტყმული ბურთების მოგერიება. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის რონალდო და საყვარელი გუნდი არის რეალ მადრიდი. სახში მაქვს კვარაცხელია 3 ფორმა. მე ვიდა მქონდეს თეთრი ყვითელი ფორმა და უკანე წეროს 10 და დემეტრე გოგუაძე. თეთრი გოგუაძე. მე რომ ახლა კარგი ფეხბურთელი ვიყო, კარიერას დავიწყებდი დინამო ბათუმში. შემდეგ გადავიდოდი მილანში და შემდეგ რეალ მადრიდში. საქართველოს ნაკრებში სიამოვნები ვთამაშებდი 11 ნომრით. მე ასევე მიყვარს ხატვა და ხატვაც ჩემი თვისწავლე. როგორ ვისწავლე და დავიწყე ნახატების დახატვა. შემდეგ ძალიან მომწონდა ჩემი ნახატები და გავნაგზე ამ პროფესიაზე მუშაობა. და ახლა ძალიან კარგი მხატვარი ვარ. მე ვიცი ყველაფრის ხატვა, მაგალითად მანქანის, სახლის, ადამიანების, კოშკების, ბუნების და სხვა. ყველაზე ხშირად ვხატავ ადამიანს. ჩემი საყვარელი ფერია თეთრი და არ მიყვარს შავი ფერი. იმიტომ რომ ჩემთვის შავი ფერი არის ძალიან ცუდი ფერი და თეთრი არის ჩემთვის ძალიან საყვარელი და ღია ფერი. ლოგიკურად ჩავთმიან გოგოს, მიჩვენია ქერაცმიანი გოგო. ამ ეტაპზე შეყვარებული არ ყავს, მაგრამ ბახში მყავდა. ახლა შეყვარებული იმიტომ არ ყავს, რომ ვეძებ ძალიან ლამაზ გოგოს. ჩემი აზრით ცოტას მოვიყვან, როცა ვიქნები 21 წლის. შვილებს დავარქვევ ბიც ანდრიას და გოგოს ემილიას. ჩემს ცოტას დავარქვევ ელზას. სახში 4-ჯერ მქონდა ჩემი ნახატების გამოფენა. ყველაზე მეტად დამამახსოვრდა მეორე, რადგან ჩემი ყველა ოჯახის წევრი იყო და ჩაერთო ამ საქმეში. სახში მაქვს 150 ნახატი და ამ ნახატებს ვაგროვებ. იმიტომ ვინახავრო, როცა გავიძები ეს ამ ჩემი ნახატებით გავიხსენო ბავშვობა. ჩემი აზრით ბავშვობა თავდება 15 წლის ასაკში. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, რადგან ვიქნები სულწოვანი და შემეძლება ჩემს ნებაზე ყველაფრის გაკეთება. მაგალითად მეგობრებთან წასვლას, მეგობრებთან ერთად მეწასვლა ლაშქრობაში პიკნიკზე. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ მყავს ძალიან კარგი მასწავლებელი და ასევე კლასელებიც. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ელენიკო ბაღნაშვილი. ყველაზე ცელკი არის საბა იაკობაძე. ყველაზე მშვიდი ანასტასია ცინცაძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე სიმპათიური. ჩემი საყვარელი საგნებია მათემატიკა და ინგლისური. ინგლისურის გარდა კიდე მინდა რომ ვიცოდე გერმანული ენა. საყვარელი მასწავლებელია მაია შერვაშიძე, რადგან ის ბავშვების მიმართ არის ძალიან გულთბილი, არის ძალიან ლამაზი, ჭკვიანი. და კიდევ იმიტომ რომ ძალიან უყვარს ბავშვები. რო გავიძები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი, მაგრამ ახლა რადგან გავიზარდე, ძალიან მინდა რომ გამოვიდე ფეხბურთელი. სახში ვცხოვრობ მე, დედა, мама, ბებია, ბაბუა და ჩემი და. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 8 წლის და ქვია სესილი. ის არის პლანჭეთა ცელკი გოგო. ჩემი აზრით სესილი როცა გაიზრდება, გამოვა ექიმი. ამიკო არის მშრომელი, უშიშარი და ჩემსავით სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი, თბილი, ზრუნველი და საქმიანი. რას საქმიანობს და ამზადებს გემრიელ საჭმელებს, ალაგებს სახლს და ჩვენს გვივლის. ჩემი საყვარელი საჭმელია მწვადი. ჩემი ადა ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს საცივს. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია მარტო სახში. სიამოვნებით ვთამაშებდი ამ ფილმში მთავარ როლს. მე მინდა რომ ხშირად იყო სახში მარტო და ამიტომ ამბობდა რომ ვიყო 18 წლის. ჯოჯოსნო ვიჯახი რომ გქონდეს გავხდებოდი რონალდოზე კარგი ფეხბურთელი. სამაგზავროდ სიამოვნებით წავიდოდი ეგვიპტეში. ბევრი ფული რომ გქონდეს მოგზაურობდი მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. პირადად ჩემთვის მაიამში ვიყიდდი ვილას. წინა მონაწილეობამ დამიტოვა ასეთი შეკითხვა, რომელია ჩემი საყვარელი თამაში. მე მიყვარს კომპიუტერული თამაშები და ჩოლებრივი თამაშებიც. კომპიუტერული თამაშებში ჩემი საყვარელი თამაშია Minecraft-ი და ჩოლებრივი თამაშებში დამალობანა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას, რომელი სუპერძალა უნდა რომ მქონდეს. მე მაგალითად მინდა მქონდეს ტელეპორტირების სუპერძალა. ჩემი ოცნებისა ჩუქარია iPhone 15. ბედნიერები არის ადამიანების ხარება და ყველა რომ უყვარხარ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.